მე ვარ ომბუდსმენი, კონკურსი დასრულებულია, გამარჯვებული მოსწავლეები დღეს თომას ჰამერბერგმა სახალხო დამცველმა და განათლების მინისტრმა დააჯილდოვეს. პირველი ადგილი ფოთის მე-15 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა აიღეს. ადამიანის უფლებების დაცვა არის ის ფუნდამენტური რამ, რაც ძალიან ადრეული ასაკიდან უნდა იყოს გააზრებული ბავშვების მიერ. რა თქმა უნდა, ისინი უნდა დაჩნენ აქტიურები, უნდა შეინარჩუნონ ისინი მიმართულებები და რაც მთავარია, რაც შეიძლება ბევრ თავის თანატოლს გაუზიარონ და სამომავლოდ უნდა გახდნენ ისინი ზუსტად აი ამ უფლების გამცველები. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ 9-ზე მეტ მოსავლე მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა და მთავარი არის ეს მონაწილეობა. და მნიშვნელოვანია, რომ ასევე რეგიონებში გაიზარდა განსაკუთრებით ინტერესი და მონაწილეობა განსაკუთრებული იყო რეგიონებიდან. ანუ 10 ფინალური ფინალისტიდან შეიძლება ითქვას, რომ 6 სწორედ რეგიონალური გუნდი იყო წარმოდგენილი დღეს, ანუ გამარჯვებულთა შორის. დავწერეთ ნაშრომი ადამიანის უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით. მოცემული იყო სიტუაცია რამოცანა, სადაც მოცემული იყო რეგი უფლებების დარღვევა, იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები, ბავშვთა უფლებები, განათლების შესაძლებლობები და ამასთან დაკავშირებით დავწერეთ თემა, რომელიც გამოიმარჯვა და დაიკავა პირველი ადგილი.